მოდი ერთად დავაანბოქსინგოთ როუდის ზაფხულის 2026 წლის ბოქსი და გავიკეთოთ მაკიაჟი როუდის პროდუქტებით. თავად ჰეილი, გვაქვს ასევე სასაჩუქრი სტიკერები და ორი პროდუქტი, რომელსაც ყველაზე ძალიან ველოდებოდი. ეს არის ჰეილის ფუნჯი, რომელსაც ახლა ერთად ვნახავთ. ძალიან პატარა და კომპაქტურია. და pocket size ბრონზერი. სულ ეს იყო ანბოქსინგი, ეხლა დავიწყოთ მაკიაჟის გაკეთება. მოვიმზადოთ სახე და შევისხათ როუდის სპრეი. Glazing Milk-ი, რომელიც არის ჩემი favorite პროდუქტი. ბარიერის აღმდგენი კრემი. ტონალურისთვის გამოვიყენებ Make Up For Ever-ის პალიტრას. გავხსნათ ახალი ბრონზერი. იმედია ფერში დავამთხვიე. დავტესტოთ ახალი ფუნჯი. ძალიან მარტივად ნაწილდება. ფერი კარგად დავამთხვიე. გადავიდეთ ბლაშზე, ესეც არის ზაფხულის კოლექციიდან. წინა წლის PR box-ში ედო. და გადავინაწილოთ ფუნჯით. ახლა გადავიდეთ ტუჩის ფანქარზე. დავიფიქსიროთ ჩვენი მაკიაჟი. და სულ ეს იყო. გემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე.